უწმინდესმა დაადგინა და ყველა ქართველის, ყველა მართლმადიდებლის ვალდებულება, რომ შეასრულოს უწმინდესის ლოცვა-კურთხევა. უნდა გაიმართოს ცვლილება, რომ მთელ მსოფლიოში დაინახონ, რომ საქართველო არის მართლმადიდებლური ქვეყანა და მისთვის პატრიარქის კურთხევა არის ყველაზე მნიშვნელოვანი. რასაც ჩვენი რელიგია გვეუბნება და რასაც ყველაფერი უნდა გავითვალისწინოთ და ყველას ვინმეს თუ თავისი შეხედულება აქვს, იყოს ის თავისთვის. როგორიც არის. ალბათ ხალხის გასაგებად რომ ყველა მიხვდნენ რა არის და რა დღეა. ოჯახის სიწმინდე ძალიან მნიშვნელოვანია ჩემთვის მაგალითად. ოჯახის სიწმინდე უნდა იყოს თუკი ხარ ღვთის თაყვანის მცემელი. ოჯახის სიწმინდე ნიშნავს რომ პირველ რიგში პატივნაცე მეუღლეს, მეუღლემას ანალოგიური და შვილები. თავარია მე არავინ შემაწუხოს და ჩემ შვილებს არავინ შეაწუხოს. ძალადობას ვეწინააღმდეგება. ჩემთვის ჩემი ოჯახი ყველაფერია და ალბათ სხვისთვისაც ასია. ერთსქესიანების ის არის. დღეც არის კი და მე მგონი ყველა ადამიანს თავისი შეხედულება აქვს ამაზე, ყველას თავისი ცხოვრება აქვს და არავინ არავის ცხოვრებაში არ უნდა ჩაერიოს. უმცირესობა რაღაც ორიენტაცია გააჩნია, მანაც თავის საკუთარ სახლში დაიცვას. აღარაფერი აღარ იქნება. ძალიან კარგი დღეა, გარემოს დაცვის დღეა, სოფლიოში აღინიშნება, რომელზეც არავინ არ ამახვილებს ყურადღებას, იმიტომ რომ ეს ვერ გამოიწვევს, ასე ვთქვათ, მოსახლეობის დაპირისპირებას. ეს ორივე დღე, რომელზედაც ის არის, ძალები, რომლებიც ცდილობენ, როგორმე საზოგადოება გაყონ შუაზე.